თანამშრომლობას დღეს სხვა მოვლენებით რანვარძობ ზუგდიდში გადამოწმებული 100,000-მდე ამომრჩევლის მონაცემების 20% არაზუსტია ამის შესახებ ამომრჩეველთა ლიგის ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელმა დავით სორდიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. დღესვე ცნობილი გახდა რომ სახელმწიფო სიების გადამოწმების კომისიის მიერ გადამოწმებული სიების გამოქვეყნების შემდეგ ლიდა კარდაკარის მეორე ეტაპს დაიწყებს და კომისიის სიების მონიტორინგს განახორციელებს. ხელისუფლების მიერ მოწოდებული სიებით ამუბნებზე ამომრჩეველთა საერთო რაოდენობამ შეადგინა 106,184 ადამიანი. აღწერილი ხნა 97,563 პიროვნება. უარი გამოკითხვაზე განაცხადა 6,112 ადამიანმა. აქედან გარდაცვლილი აღმოჩნდა სიებში 821 პიროვნება, იმყოფება უცხოეთში 2,077 ადამიანი, დაუდგენელია 11,919 პიროვნება. მისამართი არ იძებნება 2,459 ადამიანზე. სულ უზუსტობამ შეადგინა 20%. ამომრჩეველთა ლიგის დამფუძნებელი კახა მიქაია ჩხოროწყველი თამუშია ახალაიესთვის პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალების მიცემას მოითხოვს. ამ მოთხოვნით იგი ძალოვან უწყებებს და ჩხოროწყოს ადგილობრივ მთავრობას მიმართავს. მიქაია ხელისუფლების წარმომადგენლებს მოუწოდებს ხელი არ შეუშალონ თამუშა ახალაიეს პრეზიდენტთან შეხვედრაში. ახალაიეს პრეზიდენტთან შეხვედრას რამდენიმე წელია ითხოვს. ის შვილის მკვლელობაში ადგილობრივ პოლიციელს ადანაშაულებს პრეზიდენტის დენტი სიმართლის დადგენას ითხოვს. პოლიციის უფროსმა მიქაიამ, კუდის უფროსმა ყალიჩავამ და უბნის რწმუნებულმა აბაკელიამ არ მისცეს თამუშა ახალაიას იმისი უფლება, რომ ის ჩავიდეს ჩხოროწყუში და შეხვდეს საქართველოს პრეზიდენტს. მინდა გითხრათ, რომ სამი წელია ეს ადამიანი ეძებს სამართალს და ითხოვს თავისი შვილის მკვლელის ამ საქმეში ეჭმიტანილის პოლიციელის სიჭინავას დაბადიმებას.